მე ვფიქრობ, დღეს ბევრ საინტერესო შეკითხვაზე პასუხს გავიგებთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო რესპონდენტი ყავს, ჩემი აზრით და შეფასებით და ალბათ ბევრის ყველაზე მასშტაბური ქართველი პოლიტიკოსი. ყოველ შემთხვევაში ამ საუკუნის საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ბევრი შეკითხვა დაგროვდა საქართველოშიც, ბევრი შეკითხვა დაგროვდა მის ფარგლებს გარეთაც. ჩვენი უცხოელი პარტნიორების შეფასებები საქართველოზე, რა პერსპექტივები აქვს ქართულ დემოკრატიას უცხოელების თვალთახედვით და მიხეილ სააკაშვილის შეფასებით და რა ხდება უკრაინაში, როგორ აღიქვავენ საქართველოსდან ჩასულ, მაგრამ მაინც ძალიან მასშტაბურ პოლიტიკოს 50 მილიონიანი ქვეყნისთვის, უკრაინისთვის. მოგესალმებით, ბატონიშა, როგორ ბრძანდებით? მოგესალმებით. კარგად როგორ ახართ მიხარია თქვენ ეთერში გამოსვლა? მიხარია რომ თქვენ ხართ კარგად, იმიტომ რომ რაღაც დიდი ხანი დაგვაკეთეთ ამ ბოლო კვირაებში. ხო, ხდება ხოლმე, ჯანმრთელობის პრობლემები მერევა, ჯერჯერობით, სხვა ვერაფერი. ბატონიშა, აუცილებლად უნდა დავიწყო ყველაზე აქტუალური თემით, არ შეიძლება რომ არ კითხოთ. ალბათ ადევნებთ თვალყურს ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში მიმდინარე პროცესებს. რა ხდება თქვენი დაკვირვებით და რა განვითარება შეიძლება კონდეს ამ პროცესებს? რას ფიქრობთ? ჩემი აზრით, ჯერ ერთი გულისკევით უყურებ მარტო ამას, იმიტომ რომ არ არის ეს მარტივი საკითხი, ჩემთვის ემოციურად მძიმე საკითხია და ეს მე ვერ ვიქნები მხოლოდ გარეშე დამკვირვებელი, მე ვარ ამ ეკლესიის შვილი, მე ვარ ადამიანი, ვინც ძალიან ბევრ ადამიანთან ერთად ბევრი რაღაცა გაავაკეთეთ იმისათვის, რომ წმენა გამტკიცებული იყო, იმისათვის, რომ ჩვენი ტრადიციული ფასეულობები გაძლიერებული იყო, ქართულ სახელმწიფოებრიობის გაძლიერებასთან ერთად, მე ვფიქრობ, ეს ერთმანეთთან არის კავშირში, მაგრამ ის რაც ხდება ეკლესიასთან მიმართებაში, მე მგონი არის ძალიან მარტივი. ივანიშვილი დაეპატრონა საქართველოს ყველა ინსტიტუციას, დანიშნა სრულიად უვიცი ხალხის სასამართლოს ხელმძღვანელებად, პროკურორებად, პარლამენტს ნიანთა კონტროლებს, ადგილმმართველობის თირათა კონტროლებს და ვერ დაეპატრონა მხოლოდ სამ ინსტიტუტს საქართველოში. ეს არის ნაციონალური მოძრაობა, ეს არის თქვენი არხი და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ მაინც ქართული მართლმადიდებელი ეკლესია. რატო გონიათ რომ ვერ დაეპატრონა ივანიშვილი ეკლესიას? იმით გეტყვით დამარტივად, იმიტომ რომ შარშან როდესაც მიუხედავად ისა, რომ მან ფულით იმუშავა, დაყო ეკლესია, არია მონასტერი, ასე ვთქვა და აირია მონასტერი, ვიღაც მეუფეებთან მუშაობს ერთ ხისტად, ძალადობით, კახარიას მეშვეობით, მეორე მხრივ აშკარაა რომ ფულებს არიგებს შიგნით სხვადასხვა მეუფეებში, სხვადასხვა წარმომადგენლებში ეკლესიის, მაგრამ შარშან როდესაც ყველაზე მეტად ჭირდებოდა საპრეზიდენტო არჩევნების წინ, როდესაც მან გადაწყვიტა, რომ საქართველოს გადაექცია ნარკოპლანტაცია და უკვე გამოხატა, რომ ეს რომ $500 მილიონ ექნებოდა სუფთა მოგება მის კომპანიას მარტო ნარკოტიკებისგან, იმ მომენტში ხმა მოიღო ხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ჩვენმა ეკლესიამ. და მას ეს ახსოვს გველის ნაკმენივით. მან იცის, რომ რა ფულიც არ უნდა ჩაყაროს ეკლესიაში, ვინც არ უნდა მოისყიდოს, რაღაც ხდება მომენტები ერის ცხოვრებაში, რომ ეკლესია რომელსაც აქვს ავტორიტეტი, მაინც იღებს ხმას, ფაქტია რომ ამოიღო ხმა, მისთვის ეს იყო ძლიერი დათმობა და რაც ხდება ძალიან მარტივია. საქართველოს ეკლესიის პატრონი არის მისი უწმინდესობა. ილია მეორე. მას არ უნდა რომ ეკლესიას ხავდეს პატრონი, იმიტომ რომ უპატრონო ეკლესიას ეპატრონებიან ეშმაკი. ეშმაკი არის ამ შემთხვევაში ივანიშვილი. მას უნდა რომ ეკლესია დარჩეს პატრონის გარეშე, რათა ის ეშმაკი ივანიშვილი დაეპატრონოს და თრიანად აკონტროლებს ეკლესიას. ილია მეორეს ის მიიჩნევს ავტონომიური სფერო გადაკეთოს. მიიჩნევს ის პირად კონკურენტად ილია მეორეს, იმიტომ რომ მას გავლენის სფეროების გადანაწილება არ უყვარს, მოგეხსენებათ. თქვენ ესე ფიქრობთ, რომ ის ილია მეორეს ებრძვის როგორც გავლენებში მის კონკურენტს? ილია მეორე არის პირველ რიგში გამაერთიანებელი საქართველოს ეკლესიის, ის არის ძალიან დიდი მასშტაბის ფიგურა, ფერი ისტორიული გარემოებების გამო, მისი პირადი დამსახურების გამო, ყველა მისი სიძლიერე და სისუსტე, მაგრამ ეს არის დიდი მასშტაბის ფიგურა, რომელიც რა თქმა უნდა ივანიშვილი აღიქვავს როგორც დიდ პრობლემას, იმიტომ რომ თუ ეკლესიას ხავს გამაერთიანებელი, თუ ეკლესიას ხავს პატრონი, ესე იგი თუ ეკლესიას აქვს ავტორიტეტი, ეს არის პირდაპირ გამოწვევა საფრთხე ივანიშვილისთვის, იმიტომ რომ კიდე ხვალ რაღაცა საშინელებას რო ჩაიდეს, ეკლესია
ამოიღებს ხმას, ან იძულებული იქნება ამოიღოს ხმას, ხალხი გაიგებს ამ ხმას და ასეთი რაღაცეები იმ ადამიანისთვის, ვისაც უნდა რომ ყველაფერი აკონტროლოს, ეშმაკისთვის, რომელსაც უნდა რომ დაეპატრონოს ეკლესიას, არის დიდი გამოწვევა. ბატონო მიშა, ილია მეორემ ეკლესიამ ბევრი ილაპარაკეს მარიხუანაზე, კი ბატონო, გეთახმებით ამაში, მაგრამ საერთოდ არ ლაპარაკობენ პრაქტიკულად ბორდერიზაციაზე, რუსეთზე, საერთოდ ჩავრაზმული ფრთა არსებობს, რომელიც პირდაპირ პრორუსული მიმართულების არის. ილია მეორე მაგალითად გუშინ წინ თუ იმის წინ ერთპიროვნულად ქუთათელ გაენათელად დაამტკიცა აბსოლუტურად რუსული ორიენტაციის კაცი, მე ვიტყოდი მეხუთე კოლონა, რომელიც პირდაპირ ყოველ ქადაგებაში ეროვნული ღალატის ტოლფას ფრაზებს, ასე ვთქვათ, ტირაჟირებს. ამაზე როგორ არის საქმე? მარტო ბიძინა ივანიშვილთან წინააღმდეგობა მარიხუანას ნიადაგზე არის მნიშვნელოვანი თუ რუსული საქმის კეთება ბევრად უფრო მეტი ზიანია? მე გითხარით რა მოტივაცია აქვს ივანიშვილს. ეხლა ეკლესიაში არსებობს ასეთი ღვთელმთავრები და ისეთი ღვთელმთავრები. არსებობს ღვთელმთავრები, რომელთაც უკავიათ ნამდვილად პატრიოტული პოზიცია, რომელთაც და ჩემი აზრით ასეთი არის უმრავლესობა, რომელთაც უყვართ საქართველო, რომელიც ფუნდამენტურად ქართველები არიან და ფუნდამენტალისტურად კი არა, ფუნდამენტურად ძირეულად მათთვის საქართველოს არ არის რაღაც ცარიერი სიტყვა, ლიტონის სიტყვა, ჩვენ ნახეთ ეს ღვთელმთავრები, რომელიც 2008 წლის ომის დროს თამამად შედიოდნენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, გამოყავდათ ჩვენი დაღუპული და დაჭრილი მებრძოლები. ასეთი ხალხი ეკლესიაში არის ბევრი. ამიტომ მოდით ყველას ერთი მასზე მოვათავსებთ და ვიც დაანჩენებზე არის საუბარი, უნდა იყოს განხილვა, უნდა იყოს ამ ადამიანების მიმართად თუნდაც კრიტიკული გამონათქვამი ამაში. აი მეუფე პეტრე რა რიცხვს მიეკუთვნება? რა რიგს ადამიანებისას? იცით, მეუფე პეტრეს მიმართ ყოველთვის მქონდა დადებით დამოკიდებულება, მაგრამ მინდა გითხრათ შემდეგი რაღაცა. ეხლა ძალიან მძიმეა ჩემთვის ყურება იმისა, რომ და ჩემ თავს არ ვაკადრებ განვიხილო ის ბრალდებები, რომელიც იქნა წამოსროლილი საქართველოს პატრიარქის მიმართ. სხვა თუ არაფერს, სხვას თუ თავი დავალებთ ყველაფერს. მოდით არც განვიხილავ ამ ბრალდებას პირადად მაპატიეთ, მაგრამ არც თქვენ არ გაკადრებთ, არც თქვენ მაყურებას არ ჩემ თავს, მაგრამ 87 წლის არც თუ ღმერთმა სიცოცხლე დიდხანს მისცეს, მაგრამ არც თუ ბოლომდე ძალიან მტკიცე ჯანმრთელობის ადამიანზეა საუბარი. ეხლა 87 წლის ადამიანზე ესეთ ბრალდებები, ეხლა რა ვიცი რა მოტივაცია რა შეიძლება იყოს რას ფიქრობ? ამიტომ მე ნამდვილად არ ვიცი, კიდევ ერთხელ მეორე, მე ჩემთვის ტკივნეულია ამ ყველაფრის ყურება. მეუფე პეტრეს მიმართ რომ თქვენ სიმპათიები გქონდათ, ეს ცნობილი ფაქტია, ამიტომ ძალიან დიდი მცდელობა იყო სამთავრობო ტელევიზიების, რომ ამის იდენტიფიკაცია მომხდარიყო თქვენი და მეუფე პეტრეს განცხადებების, ჩვენი ტელევიზიის მათ შორის. გუშინ იყო ჩემი და მეუფე პეტრეს ჩემთან იდენტიფიკაცია პატრიარქის ინტერვიუ მიმართ ასეთი გამონათქვამები ვერ იქნება ჩემთან ვერანაირად დაკავშირებული. ჩემთვის ეს არის გუშინ იყო მე არ ვიცი თქვენ უყურეთ თუ არა მიუღებელი ინტერვიუს ჩემსა და მეუფე პეტრეს შორის, სადაც მან თქვა რომ გახარი არის მსხვერპლი მოვლენების. ივანიშვილი ძირითადად ახსოვს როგორც ქველმოქმედი, თუმცა 12-19 წლის მოღვაწეობა მისი არ არის წარმატებულიო და ბურჯანაძეზე თქვა რომ კი ბატონო შევხვდი, იმიტომ რომ მერჩივნა მარგველაშვილს ის გამხდარიყო პრეზიდენტი, თუნდაც იმიტომ რომ რუსეთთან ურთიერთობის რესურსი ჰქონდა, დიახ პაკლონაა გარას რო ეწვია ბურჯანაძე მას შემდეგო. ესეთი ცოტა შოკის მომგვრელი განცხადებები გააკეთა, არ დავმალავ თქვენი მომხრეებისთვის შოკის მომგვრელი, რომლებიც ერთპიროვნულად უჭერდნენ მათი დიდი ნაწილი მეუფე პეტრეს. აი, ამაზე რა კომენტარის გაკეთება შეგიძლიათ? იცით, ნიკა, არ ამგონია, რომ იმდენი პრობლემა გვაქვს ქვეყანაში, არ ამგონია. ცალკეული ღვთელმთავარის, თუმცა მის მიმართ გვაქვს სიმპათია, არ გვაქვს სიმპათია, ეს იყოს ახლა მთავარი განხილვის თემა, პოლიტიკური შეხედულებები კონკრეტულ ღვთელმთავარს. ჩვენ ქვეყანაში არის მართლა სერიოზული პოლიტიკური პრობლემები და გამოწვევები. ვისაუბროთ მათზე, რაც შეეხება ეკლესიას გითხარით. ძალიან კონკრეტული. საქართველოში წმენის დაზიანება და ეკლესიის დეზორგანიზაცია შედის პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის ინტერესებში და საქართველოს ტრის ინტერესებში. საქართველო არის ფუნდამენტურად ქრისტიანული ქვეყანა. მოწონს ეს ვიღაცას თუ არ მოწონს. საქართველოს აქვს ძალიან ღრმა ტრადიციები
საქართველოს ეკლესია გაძლიერდა განსაკუთრებით ჩემ დროს და ამით მე ვამაყობ, იმიტომ რომ ის გაძლიერდა ქართულ სახელმწიფოებასთან ერთად, ქართული სახელმწიფოს ურთიერთობის გაძლიერებას მოყვა ეკლესიის გაძლიერება, რწმენის გამტკიცება და მე ნამდვილად არა მხოლოდ ბოდიშ არ მოვიხდი ამაზე, ეს მიმაჩნია, ეს ჩემ პირად მიღწევათაც, როგორც სხვა ადამიანების, ვინც ამას ხელს უწყობდნენ და მიმაჩნია, რომ საქართველოს არის დადებითი პროცესი. თუ ვიღაცას უნდა ბოროტად ამის გამოყენება, თუ ვიღაცას უნდა თუ ვიღაცამ ამაზე არასწორად მიცა და ვიღაც თქვათ ვიღაც ინტერესებში მოხვდა, ესეც მოყვება. ყველა დადებით პროცესს რაღაც ჭუჭყი მოყვება. მაგრამ ახლა ესეთი ხელაღებით შეტევა ეკლესიას როგორც ინსტიტუტზე, ამის გავცობა ზოგადად წმენაზე, ზოგად მორწმუნე ადამიანების გაქილიკება და აბუჩათაგდება. ეს არის სრულიად მიუღებელი, იმიტომ რომ ეს არის ფუნდამენტურად ანტიქართული. ჩვენ არ უნდა დაუტოვოთ ეკლესიის თემა, ეროვნულობის თემა, წმენის თემა პრორუსულ ჯგუფებს. არაფერს შუაში არ არის რუსეთი და ჩვენი ეკლესია ერთმანეთთან. რუსება ეგზარხოსემა დაწყევლეს ქართველიერი. რუსმა ღვთელმთავრებმა გადაღებეს თეთრად ქართული ეკლესიები. ილორის ეკლესია, რომელზეც ნამდვილად არ მოკვდები, ისე რომ ილორში არ ვილოცო. ილორის ეკლესია გაანადგურეს და გადააქციეს საზიზღარ, ესე ჩაოლებრი რუსული ეკლესიის რაღაცა პროვინციული იაფასიანი რუსული ეკლესიის დონეზე დაიყვანეს, იმიტომ რომ ხატები უნიკალური გაანადგურეს თეთრად და დააშენეს რაღაც თავისი მახინჯი გუმბათი ზემოდან. იგივე ბედი ეწია ბედიას ტაძარს. მეტი რადგან რა ისტორიაზე ვკამათობთ აფხაზეთში რასაც აკეთებენ დღეს ეს ბარბაროსები რომელიც იქ მოდიან ვითომ მართლმადიდებლობის რუსი დამპყრობლების გამომართლებელი ღვთლები ისინი რანაირად შეიძლება შეეთვალონ ჩვენი მოკავშირე მართლმადიდებლობა. კარგი, ბატონო მიშა. მართლმადიდებლობა არის ის რაც უნდა დავიცვათ მათ შორის ამ ეგრეთ წოდებული რუსი ერთმორწმუნეების გამო. მესმის ამ თემას ვიღაც ბასაძეს, ვიღაც იონაშოს ადამიანებს რომელიც არაფერი კავშირი არ აქვს ქართულ ხალხმრავლობასთან და ფუნდამენტურად წარმოადგენენ ანტიქართულ, ანტიქრისტიანულ, პრორუსულ მოვლენას. კი ბატონო, მაგრამ ეს მარტო ბასაძე და ივანიშვილი არ არის, ეს არის ბევრი ღვთელმთავარი, რომელიც ზუსტად იგივე ნარატივს ამბობს, რომ არაფერის არ გადაგვუღებიათ რუსებს, ეს ჩვენ თვითონ გადავღებეთ, კარგით, ამას შევეშვათ. იაკობის მხილება. სისულელია სრული. გადავიდე აფხაზეთში და შეხედო რაც. კი ბატონო, იაკობის მხილება. რომელმაც თქვა რომ პატრიარქის გადატრიალებას გეგმავდა ხელისუფლება გადაყენებას შიოს დამტკიცებას რომელიც სხვა შორის პატრიარქმავე დანიშნა თანამოსაყდრეთ და ნუ უკვე გაბატონებული ასე ვთქვათ აზრი რომ ის რუსეთის ნამესნიკია ქართულ ეკლესიაში და დაასახელა თანამდებობის პირები მათ შორის ყველაზე მაღალი თანამდებობის პირები. ეს ჩაიფარცხა და მეუფე პეტრეს მხილებამ პრაქტიკულად გადაფარა, იმიტომ რომ აი ძალიან გამაყრუებელი იყო ეს მხილება, თორე თავის შინაარსით უფრო სერიოზული ალბათ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში არ იყო. აი ამ ორ ფაქტს როგორ აკავშირებთ? ჯერათ თუ არა იაკობის მხილების და მეუფე პეტრეს ამ მხილებით ამ ყველაფრის მთავარი თემის გადაფარვა ხო არ მიგვანიშნებს იმაზე, რომ ივანიშვილის ამოცანას შეიძლება ნებსით თუ უნებლიეთ მეუფე პეტრე ასრულებდეს. მიუხედავად და ყველაფერთან ერთად, როგორც თქვენ ამბობთ, თუ პატრიარქის დაზიანება ივანიშვილის ამოცანაა, მაშინ მეუფე პეტრემ ეს ამოცანა შესანიშნავად შეასრულა. ის რომ ივანიშვილი ამას აკეთებს, მოდით შევთანხმდეთ, რომ ეს არ იწვევს საერთოდ. ის რომ ივანიშვილს ეზიზღება პირად პატრიარქი, მე არავის მოიყოლა ჩემთან პირველი რამდენიმე შეხვედრა ივანიშვილის პრეზიდენტის რანგში, როცა გავიცანი ივანიშვილი. იწყებოდა და მთავრდებოდა პატრიარქის უშვერი სიტყვებით, ლანძღვით და გინებით. ეხლა აი ფაქტი ადრეც მithქვავს და სხვა შორის პატრიარქმა ჩვენවත් იცის ამის შესახებ. ასე რომ მოდით ეს ამ კაცს მოტივაცია აქვს პირადი ზიზღი აქვს მართლა. ამის გარდა მოტივაცია აქვს ეს მტაცებლის ინსტინქტი აქვს, რომ ეს ეკლესია უნდა გაანადგუროს, დეზორგანიზაცია გააკეთოს და ცლიანად გაანეიტრალოს. ეს ნამდვილად ასება. რაც შეეხება იმას, ამიტომ ის რაც მოყვა იაკობმა, ახლა მოგწოს იაკობი, არ მოგწოს იაკობი, მაგრამ ემთხოვა იმ შტაბეჭდილებას, რაც მე მაქვს ივანიშვილის მოტივაციასთან, ივანიშვილის განწყობასთან მიმართებაში. როცა საქართველოში იქნება ნორმალური გამოძიება, ეს აუცილებლად იქნება გამოსაძიებელი და სიმართლე დასადგენი. ის რომ რამდენიმე წლის წინ უკვე რუსებმა თქვეს, რომ ჩვენი ამოცანაა დროზე ამ პატრიარქის ჩამოშორება, იმიტომ კი არა მისი შეხედულები მოწოთ არ მოწოთ, თავარი რაც მას არ მოწოთ არის რომ ეს არის ძლიერი ფიგურა, რომელიც არის ეკლესიის გამაერთიანებელი, რომელიც საჭეთყრობელი, რომლის მასშტაბის ავტორიტეტი არც ერთ პატრიარქს არ აქვს მართლმადიდებელ სამყაროში, ჩვენ გარშემო და მათ უნდათ მისი განეიტრალება ჩანაცვლება ცრიად მორჩილი რუსების მიერ კონტროლირებადი ხელდასმული პატრიარქი. ეს იყო მათი გეგმები. ამ შემთხვევაში მათი გეგმები და ივანიშვილის გეგმები ემთხოვა ერთმანეთს. ამ შემთხვევაში ყველაფერი რაც ხდება ჯდება საერთო სურათში და
აქ ჩემი აზრით ქართველმა ერმა მიუხედავად ისა რომ ჩვენ ვხედავთ ბევრნაკლოვანების ეკლესიაში მიუხედავად ისა რომ არსებობს სხვადასხვა მღვდელმთავრები როგორც საზოგადოების ჭრილია ეკლესია და არსებობს ძალიან ღირსეული მამები და არსებობს ძალიან უღირსებიც მიუხედავად ამისა ჩვენ როგორც საზოგადოება უნდა დავიცოთ ჩვენი წმენა და ჩვენი ეკლესია და ვინც არ უნდა ელაპარაკოს წმენა და ეკლესია ერთი და იგივე არ არის და ცალკეული მამაოებია ნამდვილად არ არის წმენის განსახიერება და ნამდვილად არ არის მთელი ეკლესია მაგრამ ჩვენი წმენა და ეკლესია ჭიდროდ არის დაკავშირებული ერთმანეთთან და საქართველოში წმენის დასუსტება მხოლოდ შეიძლება იყოს საქართველოს წრის პირდაპირ ამოცანა მე სხვა ამ ამოცანას ვერ ხედავ და მოდით არ გვინდა ხა ფსევდო ისეთი ფსევდო ლიბერალები მხოლოდ აძლიერებენ პირდაპირ რუსეთის გავლენის აგენტებს იმით რომ იძახე რა გოიმობა ნახე ეკლესიას ლაპარაკი წმენას ლაპარაკი სასარგებლო იდიოტების რანგში გაკავთ ახლა თქვენს ლიბერალები მე ჯერა რაც ჯერა ბატონო სასარგებლო იდიოტების რანგში გაკავთ ახლა თქვენ ეს ლიბერალები ფაქტიურად ეგრე გამოდის ხო? არა მე სინამდვილეში რაც ხდება ახლა რა დროს ეს არის როგორ შეიძლება საკუთარ ხალხზე ქილიკი როგორ შეიძლება ქილიკი იმაზე რაც სინამდვილეში ჩვენი ფასეულობაა და ძალიან მნიშვნელოვანი ფასეულობა ჩვენი ევროპულობის ერთ-ერთი მთავარი საფუძველი არის ჩვენი ქრისტიანობა რატო ვერ ამბობს ჩვენზე უარს ევროპა იმიტომ რომ ქრისტიანები ვართ იმიტომ რომ ხუჯრიანი დროშა გვაქვს ჩემი ინიციატივით შემოვიდა ეს ხუჯრიანი ხოშრე ხო არავის არ დასიზმრებია ხო მანამდე გახსოვთ შევარდაძე როგორ ებრძოდა საკრებულოს შენობიდან ჩამოგვიდეს ეს დროშა განხილვები იყო სისხლის სამართლის საქმეები აღძრეს რამე არ ხდებოდა რომ ხუჯრიანი დროშა არ ქონდეს საქართველოს დიახ მე გავიტანე ეს ხუჯრიანი დროშა დიახ მე გავიტანე ძალიან ძველი ჩვენი ისტორიული ძეგლების აღდგენა როგორ ბაქილიკებდნენ გახსოვთ ბაგრატზე და რა სისულებს არ მიკონდნენ სააკაშო ბაგრატს მიაშენა ლიფტი სად არის ლიფტი აბა წავიდეთ ნახო ის ხალხი ლაპარაკობს რომ ეკლესიაში ხუდი რო შეუგდო ვერ შეუშვებ მაგრამ გვერდიდან დგას და ეძახის რომ ლიფტი დააშენა ბაგრატს წადით აბა ნახეთ კარგი ბატონიშა სახუმარო თემა აი ესეთ ყალბი იმების სახუმარო თემა არ არის ის რაც გუშინ ხდებოდა კინოთეატრებთან გუშინაც და გუშინ წინაც ხო ოსკარზე წარდგენილი ფილმის სრული ობსტრუქცია ეკლესიის მიერ წახალისებული და ასევე არამხოლოდ ეკლესიის ქართული უშიშროების მიერ წახალისებული რაზმების მარბიელი რაზმების მხრიდან ხო ეს არ არის პირველი ესე ვთქვათ საერთო წამოწყება ქართული ეკლესიის შავბნელი ფრთის და ქართული უშიშროების მაგალითად მამალაძე დეკანოზი რომელიც ასევე საერთო ტყვეა ამ ორი ინსტიტუციის. ამაზე რა შეგიძლიათ რომ მითხრათ? რამდენად ვიცი დეკანოზ მამალაძეზე შეიძლება დაგვიანებით, მაგრამ სინოდმა მიმართა გამოხატა პოზიცია, რომ ის უნდა იყოს შეწყალებული და მე უჭერებ ხარ სინოდის პოზიციას ნამდვილად, რაც შეეხება ფილმებს. მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოვარ, საქართველოს ფუნდამენტურად არის ქრისტიანული ფასეულობების მატარებელი ქვეყანა. ქრისტიანული ფასეულობა ნიშნავს ტოლერანტულობას ყველას ერთად შედება. ქრისტიანული ფასეულობა ნიშნავს ჰუმანურობას. ქრისტიანული ფასეულობა ნიშნავს ძალიან ბევრ რაღაცის მიმართ გახსნილობას და არის რაღაც საზღვრები, რაც არ ჯდება ქრისტიანობის ფარგლებში და მოდი და ნუ ეწყინება ეს, რომ ვიღაც ადამიანებს აქვს თავის შეხედულება, თავის რაც შეეხება იმას, რაც ხდება, ჩემი აზრით ეს არის, რა თქმა უნდა, სრულიად ინსპირირებული, ჩემი აზრით, საქართველოში მეტი პრობლემა არ არის, ვიდრე ფილმების გარჩევა. საკმაოდ ნიჭიერი თუ თუნდაც უნიჭო ფილმების გარჩევა. საქართველოში თქვენ რა გეფილმებათ, მეგობრებო? საქართველოში ხდება ჩაოლება საშინელებათა ფილმში ცხოვრობ, თქო რეალში. ადამიანებს უნდათ რომ წავიდნენ ფილმი ნახონ, მათ ხო აქვს ამისი უფლება? ვინც უნდა წავიდნენ და ნახო რა პრობლემაა? აბა თქვენ რაზე ილაპარაკეთ რომ ყველა თავისი აზრი აქვს? მათ ხო ჯერეთი შენურად უკეთებენ რეკლამას ფილმს ინტერნეტის ეპოქაში, როცა დადიხარ ამ ფილმს ისე ნახავ და ამ ფილმზე გაიგებ და საზოგადოების 3%. ეხლა ამაზე გაიგო 90%-ს შენი რეკლამა გაუკეთეს, თავის თავსაც გაუკეთეს რეკლამა, ამ ფილმსაც გაუკეთეს რეკლამა და რაც თავარია მიაღწიეს მიზანს რომ ისევ გადაიტანეს თემა სხვაგან. ხვალ იქნება კიდე რაღაც მეც მეორე თემასაც გადაიტანე ზე კიდე მეხუთე თემა და ყველას დავიწყება ივანიშვილი ყველას ეს ხო კაფეოთ რუსული ნარატივია ნუ ეს უნდათ მათი კაფეოთ რუსული ნარატივია ხო ჰომოსექსუალობა ეკლესიაში წამოვიდა ბრალდებები აგერ წამოვიდა რომ რაღაცა ჰომოსექსუალური პროპაგანდა ეს ხო ძალიან რუსული ნარატივია ახლა ერთი მიმართულებითაც მეორე მიმართულებითაც ხო აი რუსეთი რითიც შეიძლება ხარობდეს ის ხდება ჩემი აზრით ნიკა 2012 წლიდან დაწყებული ცოცხების კადრებიდან მუდმივად თავს გვახვევენ უკაცრავად და უკანალის გარშემო პოლიტიკურ დისკუსიებს. საქართველოს ქონდა პოტენციალი მიდიოდა გამხდარიყო
კავკასიის შვეიცარია გავხდარიყო დუბაი და სინგაპური ერთად აღებული, სადღაც სულ სხვა სიმაღლეებს გავცულიყავით და ისევ დავყავართ ერთი ორგანოს დონეზე. და მე აღარ ვაპირებ მუდმივად ლაპარაკს და კომენტირებას ამ ორგანოს გარშემო თემებს. თავზე გენგრევათ ქვეყანა, რა ფიქრობთ, მეგობრებო? გასაგებია. ბაიში რა დროს თუ ყველაფერი ისე კარგად არის, რომ ეხა მარტო დაგვრჩა ფეხი-ფეხზე გადავიდოთ, ის რა ქვია, გავაბოლოთ და განვიხილოთ, ის რა ქვია, ბერტოლუჩი ჯობია, ლუკინოვის კონტი თუ ვინც გადაიღო ეს ფილმი ლევანაკინი. ჰიჩკოკი ჯობია. ეს არის ახლა საქართველოს თავარი თემა. ჰიჩკოკი ჯობია ჩემი აზრით, მაგრამ გადავიდეთ ივანიშვილზე, როცა მარტო საშინელებათა ფილმში ჰიჩკოკი გვაქვს რეალში. ხო, გადავიდეთ ივანიშვილზე. ივანიშვილის მიერ ქონების დატაცების ფაქტები განვიხილოთ. აბასთუმნით დავიწყოთ. აი აბასთუმანი წაიღო პრაქტიკულად და მიაყოლა ბორჯომ-ხარაგაულის გზა, რომელსაც ისე ანადგურებს, რომ შეიძლება სტრატეგიული მნიშვნელობის ნაკრძალის სტატუსი დაკარგოს მან. პარალელურად მისი შვილი ამაზონიაში რიცხავს მილიონებს. აი ამ ამბავზე რას გვეტყვით ბატონო მიშა? მერე გადავიდეთ უკვე წყალტუბოზე. არაფერი რაც შეეხება ამაზონში მილიონებს რაც შეეხება საქართველოს შიმშილობს ყოველი მეოთხე თუ მეხუთე ბავშვი პატარა გოგომ გაყიდა თმები ასეთი რამე მე ადრე მაგ წაკითხული იცით კლასიკური მოთხრობა არის როგორ გაყიდა თმა ქალმა ხო რომ ის რა ქვია ზუსტად თუ ოგენდის აღარ მახსოვს თუ ორცები ოხენდის იყო და ეს რეალობად ხდება ჩვენ ცხოვრებაში ხდება ეს გაყიდა პატარა გოგო იმიტომ კი არა რომ შეყვარისთვის რაღაცა ეყიდა თუ როგორც იყო იმაში თუ დედისთვის თუ მამისთვის შეყვარებულისთვის რომ საჭმელი ეჭამა და როცა ყავს ასეთი ბავშვი და $1,000,000 და როცა $1,000,000-თან სად რიცხავ ამაზონის ტყეებში როცა გაანდათხარი და გაანადგურეს საქართველოს ტყეების უმეტეს ნაწილი ამაზე მეტი დაცინვა რა გინდათ აბასთუმანი მარტივია ივანიშვილი აბასთუმანი ჩაიდო ისე რომ აბასი თუმანი კი არა არც აბასი არ გადაუხდია საერთოდ არ გადაუხდია საუბარია იმაზე რომ კაცი მოდის და გეუბნებთ ვიღებ წყალტუბოს მიმაგ წყალტუბოს ის სანატორიუმი ღირს მინიმუმ $700 მილიონ ჩვენ დაწყებული ქონდა ერთი სანატორიუმი ღირს $700 მილიონი ამისი არა ყველა ერთად ეს ოთხივე რა არის წყალტუბო სტალინის ქონდა პადაგრა და სტალინის რომელს ეზიზღებოდა პრინციპში საქართველოს არ ჩამოდიოდა საერთოდ არ ჩამოდიოდა სტალინისტებმა არიციან და სტალინი ესეთი ისე სტალინის ეზიზღებოდა საქართველოს სტალინი არასოდეს არ ჩამოსულა 20-იანი წლების დასაწყისის შემდეგ თბილისში არასოდეს არ ჩასულა თავისუფლად გორში ერთხელ გავლით იყო და მატარებლიდან არ გადმოვიდა რომ წარმოიდგინოთ არასოდეს არ უნახავს თავის დედა და დისტანცია ეჭერა სტალინი დადიოდა მხოლოდ აფხაზეთში, სადაც აძლიერებდა სეპარატისტებს და პადაგრა რო დაემართა, უთხრეს რომ მოგიხდება წყალტუბოს ჩასვლა. ჩამოიყვანეს ომის შემდეგ მუსოლინის საუკეთესო არქიტექტორები და ააშენეს 4 ერთმანეთზე უფრო უმაგრესი სასახლე, რომლის მსგავსი მხოლოდ იტალიაში არის. და ეს არის უზარმაზარი ეროვნული საგანძური. მე რო დავინახე, პირველი რა გავაკეთე ჩვენ, გამოვიყვანეთ იქიდან დევნილები, რომელთაც იქ პარკეტი აყარეს, იქ ბუხრა, ნუ რა ექნათ ახლა, როგორ საცუდავად იყვნენ, ხო? გამოვიყვანეთ ეს დევნილები. აუღჩენეთ სახლები. მე ვთქვით რომ ახლა აქ შევქმნით სამუშაო ადგილებს იმისაც რომ ესენი დასაქმდნენ. მე წავედით ბადენ-ბადენში ავიღეთ ზუსტი ასლი კარაკალასი და ვაშენებთ ამ კარაკალასი აბანოების ცნობილი რომაული აბანოების ასლია იქიც. ოღონდ გათანამედროვებულს რამდენიმე $10 მილიონ დებდით ამაში. პარკი ავიღეთ სოფლიო ბანკის კრედიტი და პარკი გავაკეთეთ ამ პარკში ჩამდგარი ყოს კარაკალა. მე ვუთხარით ერთ-ერთ ჯგუფს, რომ ქართულ ჯგუფს, რომ გაეკეთებია ინტერკონტინენტალი სასტუმრო შახტი 2-ში, რომელსაც გამოიყვანეთ ისინი და წავედით მარაკეში, სადაც არის მამუნია, ესეც იტალიური სასტუმროა, სოფლიოში ითვლება საუკეთესო სასტუმრო და თქვით რომ წყალტუბოს ინტერკონტინენტალი იქნება ზუსტი ასლი მამუნიას, იმიტომ რომ შენობები ძალიან გავს, ოღონდ ბევრად უფრო თანამედროვე და ბევრად უფრო მაგარი. წყალტუბოში იქნება ყველაზე მაგარი სასტუმრო სოფლიოში. სოფლიოში ვიმეორებ და არა ჩვენ რეგიონში და ესე და ეს კეთდებოდა პრაქტიკულად ნახევარზე მეტი იყო გაკეთებული. ასევე დანარჩენ სამ სასტუმროზეც იყო პროექტები და ყველაფერი გაკეთებული. ამის გარდა წყალტუბო ხო სადღაც არ არის, წყალტუბო არის ქუთაისში
გადასულ საქართველოს პარლამენტის გვერდზე. იქიდან 7 წუთის სავალში მანქანაში ერთი კომპლექსი იყო. რაბათი, მე იქით ახალქალაქის რკინიგზა, მე აქეთ რაბათი, მე გზა გავაკეთეთ ჩვენ აბასთუმაზე, მინდა შეგახსოვთ, აბასთუმიდან გზა გავაკეთეთ საირმეზე, კეთდებოდა საირმე უკვე გაკეთდა, აბასთუმანს ვიწყებდით, მე აქეთ მოდიოდით ქუთაისი აეროპორტი, ქუთაისი, მე ქუთაისში პარლამენტი, მე წყალტუბო და ეხლა ეს ყველაფერი ივანიშვილის იქნება ძალიან მალე. წარმოუდგენელი კანიონია იქ იცით თქვენს და ხო ეს ყველაფერი მოკლა ივანიშვილმა, ეს ყველაფერი მოკლა მთლიანად გაანადგურა. მოკლა ქუთაისში პარლამენტი, მოკლა გააჩერა წყალტუბოს განვითარება და ეხლა არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე გამოაგდო იგივე ტრიუკი, რასაც ყოველი არჩევნების წინ აკეთებს. გახსოვთ, წინა არჩევნების წინ ყოველი საპარლამენტო არჩევნების წინ იძახოდა ქუთაისში ვაკეთებ პოლიტექნოლოგიურ უნივერსიტეტს, წინა არჩევნების წინ იძახოდა ვაკეთებ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს, წადით აბა რას აკეთებს. ეხლა ისევ რაღაცას გამოაგდეს, მაგრამ ეს არის ადამიანი, თვითონ ხო ის ეძახის თავის თავს მე რუსეთში მეძახო უდავსო, ესე იგი მახრჩობელა გველს. კაცი ამაყობს იმით, რომ შეიძლება ადამიანს რომ გაუხარდება, რომ მახრჩობელა გველს დაუძახება, გველს და თან მახრჩობელას, ეს ნუ ხო ავანტყოფია ხო უკვე. რატო უნდა გიხაროდეს, რომ მახრჩობელა გველი ხარ? მაგრამ სადაპირებს ამის წაღებას, თქვენ რას ფიქრობთ, რომ ესეთი არაადეკვატურია, რომ ერთ წელიწადში არჩევნებია და წაგების პერსპექტივა არსებობს და ამას ყიდულობს, რაღაცებს უკვე ყიდის, სხვათა შორის აშენებულს ბათუმის შავი ზღვის სანაპიროზე. აი სად მიდის ეს ყველაფერი? არც უშვებს, რომ წააგებს არჩევნებს. ნახეთ როგორ არის, ზუსტად უშვებს, რომ წააგებს არჩევნებს და დააკვირდით რატომ. ესე იგი, სასტუმრო პარაგრაფი, რომელიც უფასოდ აიღო მიწა, ააშინა სასტუმრო, ამ სასტუმროს ყიდის $600 მილიონ თუ რასაც 60 მილიონ დოლარად, უბრალოდ 60 მილიონ დოლარად ყიდის პარაგრაფს, ხო 60-მა ნული აიღო, ჩადო ალბათ ის 10-15 მილიონი ჩადებოდა, ყიდის 60. მაგრამ როგორ ამბობს, ნახეთ, მე ვყიდი ამას. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ეხლა ხვალ რო ხელისუფლება შეიცვლება, ეს არის ივანიშვილის სახელზე გაფორმებული და ძალიან ადვილია. ნებისმიერი სასამართლო წესით მისთვის ჩამორთვება, მისი პირდაპირ ქონება. ის გადააფორმებს ვიღაცა პანამელზე, ოფშორზე, ვიღაც ტიპზე, ვიღაცას იქირაებს იქა და ის თქოს ჩემია, მე ვარ კეთილსინდისიერი შემძენი. მე თქვა და ლონდონის არბიტრაჟში დადებს ისე. მე ჩვენ რო შევწვით ივანიშვილს და მოვა ნორმალურ თავრობა იტყვის რომ ხონება მიმაქ, მე ის პანამელი ვითომ ხოსე რომელიც სინამდვილეში ხოსე კი არ არის, იქნება ან უტა, ან ბერა, ან შმაგი, ან უჩა, ან თვითონ ბიძინა გვიჩილებს საერთაშორისო სასამართლოს, თქვენ ხალხს დაავიწყდა რომ 2012 წელს მან შეიტანა სარჩელი საქართველოს წინააღმდეგ, ივანიშვილის საქართველოს წინააღმდეგ $80 მილიონ და მან ეს სარჩელი მოუგო საქართველოს. ივანიშვილი, რომელიც მოდიოდა ხელისუფლებაში, უჩილა საკუთარ ქვეყანას და ფული წაიღო საკუთარ ქვეყანას. იცით რაზეა საუბარი? ეს კაცი ზუსტად ესევე ემზადება ამ ქონების გადაფორმებით, ვითომ შექმნას კეთილსინდისის ეს ერთი. მეორე, როდესაც გამოდიან ინიციატივით, უნდა შერჩეს ქონება. ეს ინიციატივებიც არ არის შემთხვევით. თქვენ იძახით პოლიტიკურ ამნისტიას ტოტალურს, ხო? ეს ინიციატივები ჟღერდება სწორედ იმის გამო, რომ პოლიტიკურ და ქონებრივს. იძახია რომ ყველაფერს უნდა თავი დავანებოთ, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვიძნე ამნისტია შეიძლება გამოაცხადოს გამარჯვება და მე არ გამოვირცხავ რომ გამარჯვება გამოაცხადოს ამნისტია, მაგრამ როდესაც ჯერ არაფერი არ მოგიგია და წინასწარ ეუბნები რომ გიცხადებ ყველანაირ ამნისტიას და ქონება შეგრჩება ხახუვით, ესე იგი ეუბნები რომ ესე იგი იძნელებ გამარჯვებას, იმიტომ რომ ეუბნები რომ ყველაფერს შეგიძლია წახვიდე, თვალების დათხა რომ ხალხის დახოცო მოიპარო და შეინარჩუნო და არჩევნები არ ჩაატარო და მაინც ყველაფერი წინასწარ ხსნილი გაქვს. რაც გინდათ ესე წინასწარ ირთულებ გამარჯვებას. ეს სრულიად მიუღება. მაგრამ რაც შეეხება ივანიშვილს, ძალიან მარტივია. საქართველოს ერთიანი ეროვნული პროდუქტი, კიდევ ერთხელ აი ეს დაუფიქრეთ, კარგად ამცირებს. ერთიანი ერთსულ მოსახლეზე, ერთიანი ეროვნული პროდუქტი საქართველოს იყო ჩემ პრეზიდენტობამდე $900-დან $1000-მდე. ჩემ პრეზიდენტობის ბოლოს ჩვენ დაუბრუნდით საბჭოთა კავშირის დროინდელ ყველაზე მაღალ მაჩვენებლებს და ეს საქართველოს მიღწევა იყო, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად დავიბრუნეთ ის იყო ჟამი ქვების გაბნევის, იყო ქვების შეგროვების. ჩვენ შევაგროვეთ ისე იმდენი, რომ ჩვენ გაგვიხდა იმდენივე მემშეპე ერთსულ მოსახლეზე, როგორც იყო 1989 წელს, ეს არის სამ დაიწყო საბჭოთა კავშირმა დანგრევა, $4200 ერთსულ მოსახლეზე. დღეს ივანიშვილის თითქმის 8 წლიანი მმართველობის შედეგად საქართველოს ერთიანი ეროვნული პროდუქტი არის ისევ $4000.
ერთის 8 წელი საქართველოს გადააგდო 8 წელი ჩვენი ხალხი დაიხოცა დავად და ნაოჭები გაგვიჩნდა არ ვიცი თმები დაგვრჩა კბილები დაგვრჩა ხო ამ წლებში თუ ჩემი პრეზიდენტობის იმ ეგრეთ წოდებული როგორც მათ უწოდეს სისხლიანი ხანის და სინამდვილეში საქართველოს ოქროს ხანის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 4 ჯერ სოფლიოს არც ერთი ეკონომიკა არ გაზრდა ასეთ ტემპით დაბალი მნიშვნელია მაგრამ ივანიშვილის დროს გაჩერდა. ბატონ მიშა, სამაგიეროდ არ გაჩერდა. ჩვენ არ გავეჩერებთ ივანიშვილს ამახჩობელა გველს. ბოდიშვილი, საქართველოს ეკონომიკა დღეს იქნებოდა $16,000, კიდე 4 ჯერ გაიზრდებოდა. ხორვატიის დონეზე აპირებდა. ქართველები აღარ წავიდოდნენ საბერძნეთში. ჩვენ ვიქნებოდით საბერძნეთში. ეს სერიოზული განცხადია, რომ ევროკავშირის წაგვართო პერსპექტივა საშუალო ქვეყნის, სადღაც ხორვატიის დონის ქვეყანა იქნებოდა საქართველოს დღეს. საბერძნეთი. მე ხო ამას ხო ვიღაც ის კარგი ყვებათ, მართლა მიონხაუზენი, კაცო. ესმის. ციფრებს ნახეთ, გავზარდე ემშება 4 ჯერ. დამცველა და კიდე 8 წელიწად გავგიზნით კიდე 4 ჯერ და ვიქნებოდი როგორც საბერძნეთში, როგორც ლიტვაში, ხალხო. და ამ კაცმა ამახჩობელა გველმა დაახჩო ყველაფერი გატეხა და ამის გამო მილიონი ქართველი რომელსაც უნდა შეექნა ეს $, დააკრა ფეხი და ეხა საბერძნეთში ბას რა ულის მოხუცებს გასაგებია არ არის ათაკილო ალბათ ყველა შრომა ეს ერთადერთი გზა არის გადარჩენისთვის სამწუხაროდ რომელიც სახელმწიფომ დაუტოვა ქართველს მარტო 2-3 დიპლომი აქვს ხალხს და მუშაობენ კაცმარიც რა ივანიშვილმა საოცარი სტატიები გამოაქვეყნა საოცარი ტექსტებით ამ კვირაში ჯერ ერთი თქვა რომ ჩემი პოლიტიკაში მოსვლა ჩემი ცხოვრების ყველაზე დიდი ქველმოქმედების ჟესტი იყო ეს ერთი მაგრამ არავის არ გვავიწყდება რომ მისი ქველმოქმედება სინამდვილეში დამალული გადასახადები იყო და ასევე ნაჩუქარი ობიექტები რომლებიც აი დღეს გაიზომა მაგალითად და ბლექსი არენა 4 მილიონიან ზარალზეა რაც სახელმწიფოს მხრიდან მის შენახვას ნიშნავს მაგრამ განსაკუთრებით ბევრი ილაპარაკა ივანიშვილმა განათლებაზე. მე შთაბეჭდება დამჩა რომ პიარ ტექნოლოგიებმა ურჩიეს ეს, იმიტომ რომ ის ტოტალურად გაუნათლებელი ადამიანის შთაბეჭდილებას სწორებს და მე მგონი არ მხოლოდ შთაბეჭდილებას, რეალობაც ასეთი უნდა იყოს და თქვა რომ აი ქუთაისის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს გავხსნი და ეკა მისი მეუღლე იქნება შეფობას აიღებს ამაზეო. საბჭოთა კავშირის დროსო მე გონგი შემოვკარი განათლების პრობლემებთან დაკავშირებით, მაგრამ არავინ არ მომისმინაო. მყავდა აბიტურიენტები ფიზიკა და მათემატიკაში. ნუ აი რაღაცა ზღაპრული თემა წამოვიდა სრულიად. აი ამ ბოლო ნარატივებზე ივანიშვილის მხრიდან რა კომენტარი შეგიძლიათ რომ გავაკეთოთ? ეს არის ის ადამიანი, ვინც დანიშნა ყველა თანამდებობას სრულიად უვიცი, არაფრის უცოდნე ადამიანები. დაცინის ყველა განათლებული ადამიანი განათლება აღარაფის აღარ ნიშნავს საქართველოში, იმიტომ რომ თადუმაძე როკავს თანამდებობაზე და ვიღაც სრული ბრიყვები როკავს იქ საერთოდ არაფერზე აღარ არის საუბარი, ეს ერთი. მეორე ეს არის ადამიანი, ვინც მოკლა ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელიც იქნებოდა აღმოსავლეთ ევროპის ყველაზე დახვეწილი და ყველაზე წინწასulis დაწესებული. ეს არის ადამიანი, ვინც გაანადგურა ამერიკული მასწავლებლების პროგრამა, ვინც გაანადგურა ქართული ენის სწავლის პროგრამა ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისთვის და ეს პროგრამა ეხმარებოდა არა მხოლოდ ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლებს, არამედ იქ ბევრი ქართველი მაგისტრატი იყო დასაქმებული. ეს არის კაცი, ვინც რეალურად გააჩერა ის ტექნოლოგიების დანერგვის პროცესი, რომელსაც ჩვენ ერგავით არა მხოლოდ სამხედრო წარმოებაში, არამედ საქართველოში. ერთ სიტყვით ის არის ფუნდამენტურად არა მხოლოდ გაუნათლებელი და ბნელი ტიპაჟი, არამედ განათლების აქტიური მტერი, ეს ერთი. რაც შეეხება განათლებაში რა უნდა იყოს? განათლება მართლაც არის საქართველოს მთავარი პრიორიტეტი. როგორც კი ივანიშვილი ჩამოშორდება, ჩვენ მართლაც დავაბრუნებთ ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტის პროექტს, ჩვენ მივცემთ საშუალებას ციან შეიცვალოს ფუნდამენტური განათლების სისტემა, და განათლების სისტემა დაფუძნებულია ინდუსტრიული ხანის რაღაც საბჭოთა მოდელზე, სადაც ყველა უნდა ჩუმად იყოს, ემორჩილებოდეს რაღაცა მხოლოდ პედაგოგების ნებას, პედაგოგებს თვითონ არ აქვთ ავტონომია და უფლებები და თვითონაც არიან სრულიად დამორჩილებულ მდგომარეობაში. განათლება უნდა იყოს დაფუძნებული ინტერაქტივზე, დიალოგზე, გახსნილობაზე, თანამედროვე ცოდნის მიღებაზე და ბევრ დაფინანსებაზე ალბათ. თანამედროვე რაც იყიდება სოფელში. და განათლების დაფინანსება მინიმუმ და გაიზარდოს 3 ჯერ. კარგი, მოდით მოკლედ ჩამოვყვეთ ბატონ მიშა, სხვა სფეროებსაც, ჯანდაცვაში რა უნდა მოხდეს? მოკლედ. ჯანდაცვაში უნდა მოხდეს, რომ დამთავრდეს ის, რომ რეალურად ეხა ხდება ფულის დიდი გათეთრება, საავადმყოფოების პირდაპირ დაფინანსება და ფულის მოპარვა. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის, რომ პრაქტიკულად თითქმის მთელი მოსახლეობა უნდა იყოს დაზღვეული, გარდა იმ ხალხისა, ვისაც გაჭირვება არა აქვს ნამდვილად არაფერი საჭირო არ არის. ეხა ივანიშვილის ოჯახსაც უხდით ჩვენ დაზღვევის ფულს, ეს სრულიად გაუგებარია, მაგრამ ნამდვილად უნდა ბოლომდე დაფინანსებული იყოს და არა ის, რომ ნაწილობრივ დაფინანსებულია და მე საცუდავად მიდიან ან უცხოეთში და საქართველოში ახდება. უნდა მოხდეს სრული წინასწარი გამოკვლევა მთელი მოსახლეობის
უფასოდ, იმით და ეს შეგვამცირებებს ჯანდაცვის ხარჯებს, იმიტომ რომ წინას აღმოჩენილი დაავადება არის პრაქტიკულად ჯერ განკურნების ბევრად მეტ შანსი იძლევა და მე დიდი ფულის ეკონომიკის საშუალება ეს საერთაშორისო დიაგნოსტიკა თქვენ იცით რომ სანდრამ თავის დროზე ბრესკრინინგი გააკეთა და მე ვიცი რაზე ვლაპარაკობ რომ მე ავაშენე 150 საავადმყოფო რომ ყველა ეს საავადმყოფო თითქმის რომელიც არსებობს ჩემ დროს და ჩვენი ინიციატივით არის აშენებული მე არ ვლაპარაკობ რაღაც ზღაპრებს აქ საუბარია იმაზე რომ ეს სისტემა რომელიც ივანიშვილმა ჩემ მიერ შექმნილი პრაქტიკულად ჩამოშალა და გაანადგურა უნდა აღდგეს გაუმჯობესდეს თანამედროვე მოთხოვნის მიერგოს და ყველა დაავადება უნდა იყურებოს საქართველოში უნდა განვითარდეს ასევე სამედიცინო ტურიზმი რაც მოგცემს საშუალებას რომ ქართველებს ბეროთ იაფად უკურნალოდ სახელმწიფოს უფრო იაფი დაუჭდეს მდიდარი უცხოელების ხარჯზე თუ საქართველოს ჩამოს 8 მილიონი ტურისტი ნამდვილად შეიძლება ჩამოვიყვანოთ 400-500 სამკურნალოდ და რატო უნდა წაგვართოს ეს ბაზარი თურქეთმა თურქი ექიმები არც ძირითად მასა არც უფრო კვალიფიცირებული არა არც უფრო ნიჭიერი არა ინგლისურიც უკეთესად არ იცის უბრალოდ თურქეთში სწორი მოდელი ააწყეს და მათ შორის ქართველი პაციენტები გადაკაჩეს რატო უნდა წაგვიყვანოთ კარგი სოციუზრუნველყოფა და დევნილები და განსახლება რაც ეხება სოციუზრუნველყოფას მე მგონი ჯერეთი აქ არის პენსიების საკითხი მე ვფიქრობ ყველაზე დაბალ ანაზღაურებად ფენებში და ასეთია საქართველოს სამწუხაროდ ძალიან გაზრდილი პენსია უნდა იყოს მინიმუმ 400 ლარი საშუალო ფენაში პენსია უნდა იყოს მინიმუმ 300 ლარი ანუ დიფერენცირებულ პენსიას ემხრობთ გაიზარდოს რა თქმა უნდა მემხრობი იმიტომ რომ ეს არის სწორი და სინამდვილეში მაგრამ ძირითად მასას უნდა ყველაზე ძირითად მასას მინიმუმ 300 ლარი იქნება ეგრევე 400 ლარი უნდა იყოს და მე გარდა მაგისა მე ვფიქრობ რომ პირველი რაც უნდა მოხდეს იმიტომ რომ დაგროვდა საპენსიო პენსიონერების მიერ აღებული ვალები თავის სიაზე ეს არის ყველაზე არაადამიანური ვალები რაც შეიძლება ასოს პენსია თავის პენსიის გარანტიით საცუდა პენსიონერი წამლები რას თავაზობთ თქვენ პენსიონერებს ეს ვალები უნდა ჩამოვაწეროთ გაუსტუმრო სახელმწიფო ბანკების ვალებზეა ლაპარაკი. რა თქმა უნდა, გარანტია უნდა ეკონომიკა მასში შემავალი ძირითადი სეგმენტებით. რაც უნდა მოხდეს დაუყოვნებლივ. ეკონომიკა მასში შემავალი ძირითადი სეგმენტებით, გადასახადები, სოფლის მეურნეობა, ენერგეტიკა, რას ფიქრობთ ამ ხრივ? მე თქვენიცით რომ ჩვენ ვარშავის გეგმა საქართველოს უნდა იყოს ერთი გადასახადის ქვეყანა. ეს რას ნიშნავს ახსენით კარგად ბატონ მიშა, მეც კი არ ვიცი ზუსტად რას გულისხმობთ, შეიძლება. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა სხვა გადასახადი, საშემოსავლო გადასახადი, მოგების გადასახადი, ყველა ეს გადასახადი უხდება. ეს არის 4 წლიანი პროგრამა ამაზე გადასვლის. ეს მხოლოდ მიხდება იმის ხარჯზე, რომ ეკონომიკის განვითარება ისე უნდა იყოს 10-11-12% და ყოველწლიურად. რეალისტურია ეს და 4 წლის განმავლობაში ჩვენ შევძლებთ საქართველოში ეს და უკვე იქნებოდა დიდი ხანია რო არ შეეშალა ამ ჯოჯოხეთის მაშხალას ხელი რო ჩვენ დაგვემთავრებია ლაზიკის პროექტი ავტომატურად გაორმაგებდა საქართველოს ეკონომიკას რო დაგვემთავრებია ფოთის აეროპორტის პროექტი რომელიც უკვე დგას რადარი და სასაფრენი ზოლი რო დაგვედგა დიდი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა ფოთში რო როიალ კარიბიანის პროექტი რო არ დაეხურა ამ ჯოჯოხეთის მაშხალას მაინც კიდე ერთხელ გავაგრძელოთ რა ერთი გადასახადის პრინციპი რო არ გაეჩერებია ბოდიში რო არ გაეჩერებია დიახ ერთი გადასახადის პრინციპი რას გვაძლევს ბატონ მიშა გამარტივებულ ადმინისტრირებას და მეტ შემოსავალს იმიტომ რომ სოციალური უზრუნველყოფა ერთის მხრივ გინდათ რომ გაზარდოთ და გადასახადების შემცირდეს აი ეს როგორ ეთანადება ერთი მეორეს ჩვენ შევამცირეთ 2004 წელს გადასახადის საგადასახადო წნეხის 60% და იმავე წელს საბიუჯეტო შემოსავლები გაიზარდა ზუსტად 3-ჯერ. ჩემი პრეზიდენტობის დროს საბიუჯეტო შემოსავლები საქართველოში გაიზარდა 12-ჯერ. მე ვარ პრაქტიკოსი, დარჩენ ყველანი არიან თეორეტიკოს ფანტაზიორ მიუნხაუზენები. მე მიხეილ სააკაშვილის ბატონი ალბათ არა. შემოხედულებს ხო მე გაკეთებული მაგ და ვიცი რას ვლაპარაკობ. თქვენ დარჩენ ყველაფერი არის ფანტაზიორები და ბევრი აფერის და ბევრი კვაჭანტირაძე დაიარება და ბევრი ივანიშვილი. აი დაახლოებით აი ესეთი ნახევრად ოფშორული ზონა. შემცირება ნიშნავს ფულ აი როგორც კვიპროსშია მაგალითად აი ესეც გიფიქრიათ? აი ლაზიკაზე რასაც თავაზობდით. მთელ საქართველოში რო იყოს ესეთი ზონები მაგალითად. ინგლისური მოდელი ლაზიკა მისთვის კეთებოდა ეს მე გავუცირებთ საქართველოს ეს ერთი მეორე 300,000 ადამიანი დანიშნული დასაქმებული ბიუროკრატიაში და 300,000 ადამიანი დასაქმებულია სიპებში და აიპებში რეალურ ეკონომიკაში დასაქმებულია მხოლოდ 600,000 წარმოიდგინეთ სოფლიოში ძალიან ცოტა ქვეყნებში ესეთი რაღაც პრაქტიკულად ივანიშვილმა მოკლა ეკონომიკა რის ხარჯზე რომ ძიმე ლოდად დააწვა ადმინისტრაციული ხარჯები მილიარდი ლარი იხარჯება ოცნების აქტივისტების ნათესავების საყვარლების რა ვიცი
შემთხვევაში მეგობრების, მოკლედ ნეპოტების დასაქმებაზე. მილიარდი ლარი. თითო რაიონში გამოყოფილ 5 მილიონ ლარზე 2 მილიონ ლარი ეგრევე მიდის ოცნების აქტივისტების პენსია პრემიებზე და მილიონი კიდე მათ სახელმწიფოს ფონდზე. ეგრევე ყოველი 5 მილიონიდან 3 მილიონს ეგრევე ჭამს ეს შემადგენლობა. დანარჩენი უпроსტოდ 2 მილიონი მიდის ამაზე და 3 მილიონიდან დანარჩენი მიდის უზარმაზარი ატკატები. ამიტომ აქედან გამომდინარე ძალიან მარტივია. თითეული შემცირებული ადგილი ნეპოტისტურად დანიშნული ბიუროკრატის იძლევა 2 ადგილს კერძო სექტორში. ბატონ მიშა, გასაგებია ჩემთვის, მაგრამ არ ვართ მე გადასახადის ფულს ვაბრუნებთ ფულს იქ და ბიუროკრატიას ვამცირებთ ამ გასაგებია, მაგრამ თავარი გზა წავიდნენ კერძო სექტორში. თავარი გზა ეკონომიკის განვითარების მაინც არის დემოკრატია და გარანტიების სასამართლო. თქვენი ხელისუფლების აქილევსის ქუსლად სახელდება ხშირად. დემოკრატიის კუთხით რა რეფორმებზე შეგიძლიათ ისაუბროთ? ნიკა, მოდი ახლა ვთქვათ. სამართლიანი სასამართლო საქართველოში არ ყოფილა. არასდროს. არც ქართველი მეფეების დროს, არც რუსი მეფის დროს, არც ნოე ჟორდანიას დროს, კომუნისტების დროს არ ყოფილა და არ ყოფილა, შევარდნაძის დროს ხა გიძახია რომ რაღაცა იყო, მაგრამ რა იყო კი არ გვახსოვს, სამართლიანი სასამართლო იყო, სასამართლო საერთოდ არ იყო შევარდნაძის დროს და არ იყო, მაგრამ ჩვენი თავი დამსახურება იცით რა არის? ჩვენ ვართ პირველები, რომლის დროსაც თავარი თემა გახდა, უნდა იყოს თუ არა სასამართლო დამოუკიდებელი. ესე იგი, იმდენად მოაგვარეთ ყველა სხვა პრობლემა, რომ საზოგადოება მოიცალა სასამართლოსთვის. მაგრამ ნუ მიიწერთ ახლა ამ მიღწევას. თქვენ მითხარით სამართლიანი სასამართლოს როგორ უყურებთ და როგორ აპირებთ მის უზრუნველყოფას. ეს მითხარით ახლა. შემდეგი ნაბიჯი როგორი იქნება? უზენაეს სასამართლო უზენაეს სასამართლოს ვაკომპლექტებთ უცხოელი მოსამართლეებით. ქვემდგომ სასამართლოებს, როცა ზემოდგომი ჰოლანდიელი, ამერიკელი, ინგლისელი მოსამართლე გაუქმებს ბათი განაჩენების ან გადაწყვეტილების 30% მეც ავტომატურად უწყდება უფლებო მოსილება, კი არ გავყრით უბრალოდ აი სასამართლო პრაქტიკა აჩვენებს, რომ დამკვირდა სამართლიანობის პრინციპები, სასამართლო ვადები უნდა შემცირდეს, განხილოს მინიმუმ 3ჯერ და ძალიან ადვილია. ამის გარდა უმეტეს კომერციული დავები უნდა განიხილოს დაჩქარებული წესით საერთაშორისო პროცედურები და საერთოდ უნდა წავიდეს სასამართლოში. ეცით სასამართლო იყოს პოლიცია, პროკურატურა, ეფექტური სწრაფი მექანიზმის სამართლე. პოლიცია და პროკურატურა? პროკურატურა ეს ყოველი შემძლე პროკურატურა უნდა დაიშალოს, უნდა იყოს ცალკე პროკურატურა, რომელიც არის მეორე ადამიანის უფლების პროკურატურა, მესამე უნდა იყოს ანტიკორუფციული პროკურატურა, რაც აი პოლიციის დეპოლიტიზაციას როგორ უყურებთ? პოლიცია თუ მაგალითად სუსზე იხარჯება ყოველ წელიწადს უწარმოებდა 100 მილიონი ლარი, ერთი რუსის აგენტი მაინც დაიჭირეს? არა, რატო სუსი არ ნადირობს რუსის აგენტებზე, ნადირობს თქვენზე და ჩემზე, რომ ჩვენ საუბრების მოსმენაზე, ძირითადად. გასაგებია, თქვენზე გასაკუთრებით, მე ჯერ ვერ მწვდებიან, მაგრამ თქვენზე ხო, ცდილობენ ყოველ შემთხვევაში. ის რა ქვია? ბატონ მიშა, აი ეს ყველაფერი, რაც თქვით, მე პირადად მომწონს ბევრი რამესაც კიდევ დავამატებდი მაგალითად, მაგრამ საინტერესოა ეს საფუძველი. ეს ხო ვიღაცამ უნდა გააკეთოს. თქვენ ემზადებით არჩევნებისთვის. ორი შეკითხვა მაქვს ამასთან დაკავშირებით. პირველი, გჯერათ თუ არა იმისი, რომ გამოგლიჯავთ ბიძინა ივანიშვილის დემოკრატიულ არჩევნებს, ერთი და მეორე, ვის პირდებით აღმასრულებლად, ანუ ჩრდილოვან კაბინეტად ვის თავაზობთ ქართველ ერს, თუ ფიქრობთ უკვე საერთოდ ამ საკითხზე? მე ფიქრობ ჯერ ერთი რომ ეს ლაპარაკი რომ მაინც არჩევნებით არ წავა, არ დათმობს, კი ის არაპირებს დათმობას, არჩევნებით არაპირებს წასვლას მართალია, მაგრამ ეს არ არის საბაბი, რომ ჩვენ ხელები ჩამოუშვათ და რა აზრი აქვს მაინც არჩევნებს, ეს არჩევნები ეშმაკისაა, როგორც ის ქალი რო იძახოდა, დიალოგი ეშმაკისაა, ესე ახლა გვახმოვანეს და არჩევნები ეშმაკისაა, არჩევნებით ანუ ეს არის რა თქმა უნდა მართალია. დღეს გადადგა ბოლივიაში ევო მორალეს, ჩემი ძველი ნაცნობი ბოლივიის საკმაოდ სხვა ჩვენს პოპულარული პრეზიდენტი თავის დროზე, მაგრამ მესამე არჩევნები წაუწთა ხელი და გააყალბა, დიდხანს წინააღმდეგობა და მე ამოკლეს ციხე და გადადგა. ლიბანში კორუფციის გამო და გადადგა ისეთი ოლიგარქები არიან, ივანიშვილს დაესიზმრება, ჩვენ ხელა ქვეყანა მოსახლეობით და ეს თავრობა გაბუნძულდა. სომხეთში რა შორს წავიდეთ, აგერ მეზობელ სომხეთში, სადაც ჩვენი მოსახლეობის ნახევარია, 4 თუ 5 ოლიგარქი ჩვენზე ბევრად პროძლიერი და პირდაპირ მოსკოვიდან კონტროლდება. იყო ხალხი ხელისუფლებაში, რომელიც დახოცა წინა პარლამენტში, პარლამენტის ხდომაზე მოკლეს პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე და კიდე რამდენიმე მინისტრი, ყველაფერზე ხელმომწერი ხალხი იყო ხელისუფლებაში, ხალხმა ერთი გასროლის გარეშე გადააყენა ესენი. და გასამართლდა ყველა.
ივანიშვილის გასამართლებას ხედავთ პერსპექტივაში. წასვლა ივანიშვილს მოვაშორებ ჩვენ. თუ წავიდა მაშინ გასამართლებას დაივიწყებთ? თუ წავიდა ივანიშვილს პირველ რიგში ივანიშვილმა უნდა დააბრუნოს ის ქონება, რომელიც წაართვა და გაძარცვა ქართულ ხალხს და მინდა უთხრა, ნუ რავი, ნუ გასცემს თამასუკებს ივანიშვილის ქონების ხელშეუხებლობის. ივანიშვილის ქონება კი არა, ივანიშვილის ქონება ეკუთვნის ქართულ ხალხს. მეორეჯერ ელაპარაკებით უკვე გიგაბლოკერიას ეთერიდან. ხო სწორს ვამბობ. არა, რა შუაშია, ყველას ვიც ივანიშვილის თამაში თამაშებს და პირველ რიგში ივანიშვილის თამაშია, აღარ შევეხებით ივანიშვილს. უკაცრავად ეს თქვენი გადასაწყვეტია. ბლოკერია ივანიშვილის თამაში თამაშობდა, როცა ეს თქვა, ბატონ მიშა, ესე ფიქრობთ? ივანიშვილის ქონება გაიზარდა ბოლო 1 წელიწადში 440 მილიონი დოლარით. საქართველოს ეკონომიკა ბოლო 8 წელიწადში გაიზარდა 0%. 0%. ივანიშვილის ქონება გაიზარდა საქართველოში მინიმუმ 6 მილიარდი ლარით. კი ბატონო, ქართულ მაგალითად, რომელზეც საუბარია, რომ ის თითქოს არანაირი მომგებიანი არ არის, მაგრამ სინამდვილეში 350 მილიონით გაიზარდა, ნაცვლად 35 მილიონისა. წინა წლების შედარებით. იქნება საქართველოს ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი ეს ქონება მას უნდა, რა თქმა უნდა, სასამართლო წესით ჩამოერთვას, დაუბრუნდეს ქართულ ხალხს და მოხმარდეს ქართველი ხალხის ეკონომიკურ პროგრესს, სოციალურ მდგომარეობის შემსუბუქებას, იმის ანაზღაურებას, რაც ამ ქვეყანა ამ კაცმა გაანადგურა და ჩრდილოვან კაბინეტზე არ მიპასუხეთ მაინც, ბატონ მიშა. ტარიფების დაწევას მაგალითად. ჩილოვანი კაბინეტს როცა არჩევნები მოახლოვდება, აუცილებლად ჩილოვან კაბინეტს კი არა, როგორც იმ კაბინეტს, რომელიც იქნება საქართველოს შემდგომი მთავრობა, ყველა ერთად ჩვენ წარუდგეთ ქართულ ხალხს, რატომ ამაგაზას დიდი თეორია. კარგით, მადლობა. ბატონ მიშა. ბრიჯიტ ბრინქსთან დაკავშირებით იყო სკანდალური განცხადება, უკვე ამერიკის კონგრესში და დადასტურდა, რომ არავის არაფერი არ მოუგონია ამ ქალს, უბრალოდ აგრიმანი არ მისცეს კი, ყოველ შემთხვევაში არ დაუშვეს ელჩობამდე. საქართველოს ისტორიისთვის ძალიან უცნაური ფაქტია. კენტის მოხსენება იყო დღეს, რომელმაც თქვა, რომ საქართველოს გასულია მომსახურებების ზონიდან და არანაირი კავშირი ამას დემოკრატიასთან უკვე აღარ აქვს. ახალი ელჩის, რომელიც სავარაუდოდ იქნება გამწესებული საქართველოში, კელი დეგნანის ციტატა უნდა წაგიკითხოთ, რომელიც ძალიან ნიშანდობლივია და არ ამგონია, რომ შემთხვევით იყოს ნათქვამი. ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოს მხარდაჭერას ნატოში გაწევრიანებისა და ევროკავშირთან ეკონომიკური ინტეგრაციის გზაზე. ელჩად დამტკიცების შემთხვევაში მზად ვარ ვითანამშრომლო ყველა პარტიასთან, რათა 3 პუნქტია მიაქციეთ ყურადღება. მომავალ წელს უზრუნველყოთ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, ასევე პლურალისტური საკანონმდებლო ხელისუფლება, დამოუკიდებელი სასამართლო და მრავალფეროვანი მედია და ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება. 3-ზე მეტი ყოფილა. რისი თქმა უნდა და კელი დეგნანს, იმიტომ რომ 2012 წელს, როცა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაზე ითქვა ეს ჰილარი კლინტონის მიერ, სრულიად გასაგები შედეგი მივიღეთ ბოლოს. იგივე პარალელი ხო არ შეიძლება მივიღოთ ახლა აქ ჩვენ. ხელისუფლების გადაბარების აუცილებლობის შესახებ ხო არ არის ეს განცხადება? ამერიკელების პოლიტიკა აქამდე იყო საქართველოს მიმართ შემდეგი, რომ ჩვენ პირევატულად ვაკრიტიკებთ, მაგრამ საჯაროდ არ ვლაპარაკობთ, რომ მტერი არ გავახაროთ. ეხლა როგორც ჩანს, ამოისო მოთმინების ფიალა და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის აზრით იყო არა ის, რაც ელჩის დანიშნულზე არ დანიშნოს თქვას, არამედ რაც თქვა ჯორჯმა კენტმა, ის არის დივნი თავარი სახელმწიფო დეპარტამენტში, ვინც ყურირებს თელეევრაზიის რეგიონს, მათ შორის ყოფილი საბჭოთა ქვეყნების შორის, მათ შორის საქართველოს, როცა თქვა, რომ საქართველოს ხელისუფლება იყენებს მართლმსაჯულებს პოლიტიკურ ნიშნით პოლიტიკური ოპონენტების დევნისთვის. ეს არის პირდაპირ დანაშაულება დიქტატურაში. ასეთი რამე არასოდეს ამერიკელებს არ უთქვათ, არც ჩემი მთავრობის მიმართ, არც შევარნაძის მთავრობის მიმართ. საერთოდ არ უთქვათ საქართველოს მიმართებაში, ამასაც რამეს როგორც წესი ამბობდნენ ხოლმე შუა აზიის დიქტატორების მიმართ, რაღაცა ესეთ ქვეყნების, ბელარუსის მიმართ ამბობდნენ ხანდახან, რუსეთის მიმართ ამბობდნენ, საქართველოს მიმართ ასეთი რამე წარსულში არ თქმულა. და ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ახლა ვაი ხელისუფლება მოახერხა საქართველოს გაბანძება არა მხოლოდ თელი მსოფლიოს საზოგადოების თვალში, არამედ უშუალოდ სტრატეგიული მოკავშირეების თვალში და ეს საქართველოს იმუნიტეტს ეს სულაც არ მახარებს, იმიტომ რომ საქართველოს იმუნიტეტს ასუსტებს და თუ შენ არ გაქვს დემოკრატია, თუ შენ გაქვს დიქტატურა, თუ შენ დევნი პოლიტიკური ოპონენტი სასამართლო, ბევრად ნაკლები სტიმული ასეთ ქვეყანა დაიცვა, ასეთ ქვეყანას დაუდგე გვერდში. ივანიშვილი შეეშინდება ამერიკის ამ განცხადების, როგორ ფიქრობთ? ანგარიშს გაუწევს?
როგორ არ შეეშინება. ივანე, ეს ამის შემდგომი ეტაპი არის. პირადი სანქციები, ამის შემდგომი ეტაპი არის მისი ანგარიშების გაყინვა, ამის შემდგომი ეტაპი არის მისი ბერას ამერიკაში არჩევა, სადაც მას უზარმაზარი ქონება აქვს ნაყიდი და იმ ქონების ჩამორთმევა. ამის შემდეგი ეტაპი არის ყველა ჩინოვნიკებზე, ვინც ივანიშვილთან იქნება დაკავშირებული. ეს მე თუ კი არა რამე ვიცი, მე ვიცი როგორ მოქმედებდა ამერიკა სხვა შემთხვევებში. ასე რომ სხვა შემთხვევებში როცა რაღაც რეჟიმით გეუდა ამ გზაზე ხარ შენ საქართველოს რა ბირთვული არაღი აქვს რამით აშანტაჟს ამერიკელები რუსებს როგორ საკეთებ თუ რისი თავი აქვს რისი თავი აქვს მართლა კარგი ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ საკმაოდ ოპტიმისტური იყო ეს ბოლო თქვენი კომენტარი მე ძალიან მიხარია ბოლო შეკითხვა მაინც უნდა დაგისვათ უკრაინაზე რა მდგომარეობა ეხლა თქვენთან დაკავშირებით ისევ აქტუალურია ოდესის მერა თქვენი კენჭისყრა თუ აი მე ბოლო პერიოდის პრესა წავიკითხე და იქ უკვე ფრთხილად მაგრამ მაინც დაიწყო საუბარი იმაზე რომ შესაძლოა მიხეილ სააკაშვილი ვიხილოთ უკრაინის პრემიერ-მინისტრად რა კომენტარი შეგიძლიათ გააკეთოთ რას აკეთებთ უკრაინაში ძალიან ბევრი ადამიანი ამაზე ლაპარაკობს უკვე დიდი ხანია პრემიერობაზე პიროვნული ამბიციები არ მაქვს ყველანაირ თანამდებობაში ხანდა განთავისუფლება ხანდა და ყველას მუდმივად მისადაგებს რაღაც ვიღაც საზოგადოების წარმომადგენელი მე არავის თანამდებობას არავის არ თხოვ მე მუდმივად მაქვს კონტაქტი დღევანდელი ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან მუდმივად ვიცავ მათ რჩევებს როცა მეკითხებიან და ხშირად მეკითხებიან ვაძლევ ამ რჩევებს ისინი ხშირად ციტირებენ საქართველოს მაგალითს საჯაროთაც და თავის ფრაქციის ხდომებს და ამ შემდეგ საქართველოს მაგალითი ძალიან აქტუალური უკრაინისთვის ბევრი ჩემი მეგობარი მაგალითად ფრაქციის თავმჯდომარე დათო არახამია მთავარი ადამიანი ვინც ყავს მათ პარლამენტში პრეზიდენტის პარტიას შემდეგ ლიზა ბაგუცკაია ჩემი ახლო თანამებრძოლი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი სპიკერი ყავთ ჩემი ყოფილი მოადგილე დიმიტრი ნატალუხა ეკონომიკური კომიტეტის თავმჯდომარეა პარლამენტის სადაც თავარი რეფორმები კეთდება და ამ შემდეგ მე ბევრ ამ ადამიანთან მაქვს ჭიდრო ახლო ურთიერთობა ასე რომ იქაურობა მართლა მიყვარს მაგრამ მიმაჩნია რომ საქართველოს აქ წარმოუდგენელი პერსპექტივები საქართველოს შეიძლება გახდეს კავკასიის შვეიცარია რაც ჩემი აზრით უკრაინაში მაინც უფრო რთული იქნება უკრაინა დიდარი ქვეყანაა, მაგრამ მენტალურად ჯერ კიდევ ძალიან საბჭოთა კავშირში არის ბევრი რაღაც ჩარჩენი, საქართველოს მაინც აღარ არის საბჭოთა ქვეყანა. ქართული ახალგაზრდობა, რომელზეც გიждები, სულ ჩამოდიან ჩემთან ჯგუფი-ჯგუფზე ჩამოდის, დღეს ჩავერთეთ. დიდი ხანია არ გინახავთ ქართველი ახალგაზრდობა ადგილზე და ეხლა იქით მოგყავთ და გძნობთ მათთან რაღაცა აი საერთოს და სულიერ საერთოს, მენტალურ საერთოს გძნობთ ამას. საქართველოში რო ვიყავი გახსოვთ საქართველოში რო ვიყავი სულ მე ესენი ატრიალიდნენ ქოცები კადრებს სააკაშვილი ნახე ცეკვავს დახტის ბავშვებთან შეხედი ამ ბანძ ამ გიჟ ამ გადარევას ბავშვები ჭკუაზე ვიყავი ბავშვებს ყველაზე მეტად უგებთ ერთმანეთს ყველაზე მეტად ესენი იყვნენ ჩემი მოკავშირეები ეს მართლა ასეა როცა ვიყავი საქართველოს პრეზიდენტი ეს ბავშვები ეხა გაიზარდნენ და აღმოჩნდა რომ გაიზარდნენ მაინც შვენად უგებთ ერთმანეთს კიდევ უფრო უკეთესად გავუგებთ ერთმანეთს ეს არის თავისუფალი ლაღი ახალი თაობა და როცა მეკითხები თავრობაში ვინ უნდა იყოს ძირითადად ესენი უნდა იყვნენ ამათ უნდა გაუდოთ აი ცხიდად გავედოთ და ის განათლებას რომ მკითხეთ გახსოვთ ეს რა ქვია ძალიან მარტივია მაგრამ უსუპრო ეუბნება შენ სიკვდილის რა ღირსი ხარ სასიკვდილო მე ვარ მხოლოდ რომ კაცად ვერ გამიზდიხარ მე შემიძლია ვთქვა რომ ესენი ჩვენ გავზარდეთ ძალიან ზოგმა თქვას რომ ეს მიშასთაობა თვითონ ბევრი ამბობენ რომ ეს დაიწყოს მიშა ვინ არის რა მნიშვნელობა ამბობენ რომ ეს მიშასთაობაა და როცა განათლების სისტემის რეფორმირებაზე მიშასთაობა არის ესო ამბობენ, მაგრამ მიშასთაობისთვის ყველაზე უფრო მომხიბლავი ჩემთვის მიშასთაობაში ის არის, რომ თავის თავს ეძახიან მიშასთაობას, მაგრამ ძალიან გამბედავად აკრიტიკებენ იმავდროულად მიშას. ეს მიმაჩნია, რომ ძალიან სერიოზული მიღწევაა, წარმატებებს გისურვებთ, ეს იყო ჩემი ბოლო შეკითხვა. ძალიან მნიშვნელოვანია იმის მოსმენა, რასაც თქვენ ამბობთ, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ წყობრი გეგმა არსებობდეს ამის განხორციელების. გითხრათ ახალგაზრდება რო იყო ჩამოსულები ჩამოსულები რო იყო ახალგაზრდება, მათ ჩუქეს ჩემ პატარა საქართველოს დამაგთან, წმინდა გიორგი მეორე მხარის გამოსახული და ძალიან დიდი და ვატარებს სულ, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის კავშირის ქვეყანას და ამ ახალგაზრდობასთან მახსენებს უმდივად მათ და მიმაჩნია რომ თუ კი რამეც გაკეთება შემიძლია აქედანაც და საერთოდ ვაკეთებ რომ ამ ხალხმა არ დატოვა საქართველოს არ გახდეს მოჯამაგირეების ქვეყანა ერთი ბინძური, ტურტლიანი, გაუნათლებელი ოლიგარქის, არამედ ეს ახალგაზრდა თვალევანთებული, განათლებული, მაგარი, ლამაზი
განსაკუთრებული არასაბჭოთა არც ერთ ყოფილ საბჭოთა ქვეყანას ასეთი არ აყავს ამ ახალგაზრდობას მიცეთ საუკეთესო პირობები თავს ქვეყანაში ცხოვრების და რა თქმა უნდა მათ ბებიებს და ბაბუებს ნორმალური შვიდი არსებობა ასევე თავის ასაკის ძალიან დიდი მადლობა ასე ჩვენ გამოგვივა ეს ყველაფერი საქართველოს აქ ძალიან დიდი მომავალი და დიდი მადლობა თქვენ მადლობა რომ ხართ მადლობა რომ არ გატყრით მადლობა რომ მახჩობელ გვერდს თქვენი მოხჩობისას დაუხტილებით გაუტეხეთ და კარგია რომ გაუტეხეთ ჩვენ გვაქვს კლანჭები რომელსაც ვიყენებთ თქვენ ნიკა გაუტეხელობის და გამბედაობის მადლობა თქვენ ეს იყო საქართველოს მესამე პრეზიდენტი მე ვიტყოდი პოსტსაბჭოთა სივრცის ყველაზე არასაბჭოთა ლიდერი რომელიც კი ყოლია ამ სივრცეს და რომელიც ჯერჯერობით არ ჩანს უფრო ნაკლებად პოსტსაბჭოთა ლიდერი ბალტიისპირეთის ქვეყნებსაც კი თუ გავითვალისწინებთ ეს ხო მიხეილ სააკაშვილი ჩემი აზრით საქართველოს საუკეთესო პოლიტიკური ლიდერი და ყველაზე დიდი შედეგების მომტანი. მე არ ვისაუბრებ შეცდომებზე, რომლებიც არის და ვიცით ყველამ რაც არის, მაგრამ მთავარი არის მაინც ისტორიული ჭრილი, რომელშიც მიხეილ სააკაშვილს გაინახავენ. ეს არის კაცი, რომელსაც შექმნა თანამედროვე ქართული სახელმწიფო. იყავით ჩვენთან ერთად, იყავით მასთან ერთად და მოიპოვეთ თავისუფლება. წარმატებებს გისურვებთ.